Ich schätze, das Ganze ist ja auch die Tür. Lies schegeliert keine Achtung Kommentare wie, da dann da brunda pechburti, da schegeliert auf Liebe, da bis gata mache, aber gava gerzelut, dann gamert ihr obulit, es ist ubraud, da like das Video, da gaziaret, da im gaziaret bulleb schon ist, agal chaut, kuirashi aslar, sajar bete schruet, da schiwa da mache, da at katze gada vanat ileb holme, da mundeuno Video schiwit, oi, am kuiris at gamert jobuls, mit o gaziaret Video, tu gindat, Freebet habe ich mal gegeben. Rat schäche über Videos. Nun, achergazda Phänomen, so und da will aber auch Dress, Rogor Achwzeros, Anna Mimochelos, David Treb. Achergazda Phänomen, Messis Mgavsad, Roman Lizano, Adariert, heißt Pöbutelli Messi, Historia, Schwistatzin, den über Golia Kramdens Machi, Mara, Mag Golevisigitats, Zraprula Tamashops, Golevits Rapruligak. Da, Ormuzdat Machi, Ormuzdat, Goli, Bolondi, Arachzer, Simas, Turam, Denad, Genialuria, Ormuzdat Machi, Messi. Hodai, Phänomeno, Achangas, Domashi, Traumande, Ikonam, Duo, Degeti. Upro, Barcelona, Shigat, Rebu, Saison, Zemida, Villa, Barako, Maranu, Ikande, Cruzeiro, Ormuzda, Schwedi, Machi, Ormuzda, Otchi, Goli, Konda, Libertadores, Isda, Mineiro, Championatis, Bombardieri, da, MVP, Gachna, Meritz, Audio, Pesoshi, Sadat, Iruelli, Saison, Schilever, Kuzetan, Uefas, Tazze, Sautzali, Hetrik, Ishigas, Rulada, Gundisis, Oragaz, Metreueli, Eredivision, Bombardieri, Gachta, da, Meritz, Audio, Barcelona. Phänomeno, Saison, Barcelona, Schiko, Sauk, Etesotora, Irtirti, Sauk, Etesotora, Irtz, Pechburti, Historia, Schivinme, Sadme, Konia. Rogurz, Igada, Audio, Superkopa, Itamasha, Sadz, Hutitori, Mogu, Atletikos, Cergaitana, Zalian Kargigori Shoridan, Mere Sautzari Elastiko Gaketa da Assisti Dado, da Mere Giovanni's Dribbling Ismere, Shedarabit Advili Goli Gaitana, Kanuerovici, Phenomeno Ariko, da Samit Zago Barcelona, Mara, Olimachi Jamshi, Mais Moigesta, Irveli Titulitz, Moagebina Phenomeno, Sats, MVP Ciko da Bombardiritz. Mire, das war ein Phänomen, Miko, Copa del Rey, Sadat, Jerscher, der Real, der Ozdachuti Machi, der Chat, der Real, der Real, der Da Phänomen Gautana Goli, da Ganglore mit Tamashi, Gaitana Asjeru pro Magari Goli, Amazon Magari Goli, Realis Karchi, Gatanliak, Marto Demetrazes. Gaustan ist Goli Bertrand, zwar, aber damit haben wir Demetrazes Jobia, im Toro, jemand Garguia realisiert, zwar, Phänomen Sargaurguia. Kopa Zemel, Chef von Isau Atleticos, Sadat, Phänomen Garisch, Isau Vermuiges. Da Phänomen ist auch schon der Summit Nullsagebnen, Barcelona, Phänomen ist auch schon der Hetriki, der Sabolo Jamschi, der ist gut, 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 der Dubli, Phänomen und der Moigo Barcelona, Bombardieri, der MVP, ist auch Phänomen. Da ist auch Tassi, das Moigo Phänomen, am Saison, ist auch Tassi bis Plobel Tassi. Jerschechlin Aikes, Sadat Dublische Slo Phänomenum, Merischechlin Aikes, Sadat Busketzis Schwilma, Mama Busketzis Sergio Busketzis Schwilma, Alfonso Cinoci, Busketzis Mama, Sautzari Goli Schekna, da Mere Ronaldo Gaitana Tauit Zalien Magari Golida, Kageta, Kiderti Sautzari Assisti. Penalty, Barcelona Mogo PSS, da Phänomenum Gaitana Tavissimo Mopoli Penalty. Am Turnier ist der Phänomen Bombardieri Vergachta, Meorese Gauida, Fowler Gachta, Bombardieri Tostorad Massos, Mara MVP Radka Mauda, Iko Ronaldo, Imitaro, Achalgazda Ronaldo, Mkuni, Kvila Turnier ist der MVP, Iko Sadat Fabsche Itamasha, Imitaro Khoi, Magdena Dagemat, Evoda Kvila Stak Velapers. Samitasi Mogabina, Samuga MVP, Iko Tormet Imachi Itamasha, Jamshi Sadat Gaitana, Samet Igoli, Gakta Samisagoli Gadatsema. Das haben wir gemacht, der Champion. Mit dem Turnier, Rommel, Samson, Schied, haben wir schon Phänomen, und La Liga, Sadat, Barcelona, Muxna, Kulebis Rekord. Und wir haben Kulebis, Rommel, Arabi, Sarkonda, ich habe die Arabi, La Liga, Historie. Pirol, Turschi, Ronaldo, Sautzari, Goliver, Gaitana, Mara, Talien, Magari, Assisti, Gaitas, Ojitschkoze. Meuret Urshi, Espanol Tan, Ronaldo, Isef Sautzari, Sheu Cerebelli, Jari Bebita Cerebelli, Marto, da Isef Sautzari, Etebis, Schemdeg, Tariok, Artan, Dato, Giovanni, Ronald, Bolot, Uze, Gaitana, Gamar, Jobis, Goli. Misamet Urshi, Uwe, Tawat, Gaitana, Phänomenum, Sadat, Cem, Cueli, Muat, Ua, Mere, Mekare, Muat, Ua, Tariok, Arshi, Sheagdo, Sautzari, Goli. Meuret Urshi, Ger, Gaitana, Zlieri, Dartmet, Goli. Meuret Goli, Gaitana, Meg alles macht Ruhebit. Uamrau ist auch seine Dribbling gekommen, da haben Tamashi, da geht einer Gemrieleci Golebi. Da nun mich wieder Turschi, es Tamashi Auziolot geht so die Nebat, Irueli Goli, Autogoli, Omara, Demetrazis Statis Autorebi, geht Uero Phänomenos Goli, Meore Goli, Ronaldo Sassit, Irgait einer Giovannim,
მესამე გოლზე რონალდომ გაიტანა ესაო რეალში უთამაშავდი მაგროსო და გული გამიტავისები ამჯერად და ესე 4 გოლში მიიღო მონაწილეობა მეორე ტურში რონალდომ გოლი გაიტანა მეკარის მოტყუებით მე თავით გააკეთა ასისტი და მე თავისივე მოპოვებული პენალტი გაიტანა ისევ მე 10 ტურში ბარსელონა შეხვდა ვალენსიას და აუცილებლად გეცოდინებათ ეს თამაში იმიტომ რომ რონალდომ გაიტანა გოლი ორ მცველს შორის გაძრომის შემდეგ რომელიც მეორე არ მინახავს მეთქი ვიტყოდი ამ თამაშში რომ ზუსტად ეგეთი გოლი არ გაიტანა მე ისევ ფენომენოს და შუაში კიდე ერთი გოლი გაიტანა შორეულ კუთხეში ძლიერი დარტყმით მაგრამ აი ეს მესამე გოლი იყო საოცრება მართლა ორიგო მეათე ტურია ბარსელონას 26 ქულა აქვს რეალს 22 12 გოლი და 4 ასისტი აქვს ატოში ფენომენოს და ბარსელონა არის პირველზე მაგრამ ფენომენო ამ დროს მიიღო მცირე დაზიანება და გამოტოვა ორი ტური და ბარსელონა მოერთეთ თამაში ვერ მოიგო მათ შორის ატლეტიკოს ვერ მოუგეს ისევ ფენომენოს გარეშე ვალიედოლთან რომ დაბრუნდა ფენომენო ბოლს იგემა ბარსელონა ბილბაოსთან და მერე კლასიკოში წააგეს რის შემდეგაც რეალი გადავიდა პირველ ადგილზე ლალიგაში და ბარსელონა ჩამოვარდა მესამეზე მაგრამ მე-19 ტურისკენ რონალდომ დაიწყო ისევ ფორმაში შესვლა როცა ჯერ ჰერკულესს გაუტანა გოლი მერე გაუტანა ბეტის შორიდან ცხრიანში ულამაზესი გოლი მერე შეუსვლა რაიო ვალეკანოს დუბლი და ბოლოს რეალ ოვეიდოს გაუტანა გოლი სადაც გაგიკვირდებათ და მეკარე მოატყუა 26-ე ტურში იყო ფენომენოს მორიგის საოცარი შეხვედრა სადაც მეკარე მოატყუა და გოლი ვერ გაიტანა მაგრამ პენალტი აიკიდა და გაიტანა მერე კიდე ორი გოლი შეაგდო და შეასრულა ჰეტრიკი და მერე იყო ბოლო 10 ტური სადაც ფენომენომ 10-ეში გაიტანა გოლი გაუტანა სევილიას გაუტანა ვალენსიას გაუტანა ხიხონის სპორტინგს რიკო ძირიდან რიკოშეტით თავით გოლი მერე შეხვდნენ ატლეტიკოს და ახლა ატლეტიკოსთან ამ სეზონში ბარსელონა მითამაშა 6-ჯერ 3-ჯერ არ ყავდათ ფენომენო და ვერცერთი ვერ მოიგეს 3-ჯერ ყავდათ და 3-ჯერ 5-5 გოლი გაიტანეს და ფენ ატლეტიკოსთან ფენომენოს და აქაც 5-2 მოიგეს და ფენომენომ შეასრულა ჰეტრიკი. მეორე გოლზე მოატყვა მეკარე. შემდეგ ვალიადოლის გაუტანა ხიხონისნაირი გოლი, ისევ ძირიდან აგდებული თავით. მერე გაუტანა ბილბაოს, გაუტანა ექსტრემადურას და მერე შეხვდა რეალს. კლასიკო იყო 37-ე ტურში, უმნიშვნელოვანესი თამაში, მორჩა 1-0, 1-1 გოლი გაიტანა ფენომენომ. ამის შემდეგ ტურში გაუტანა სელტას და თვითონ გოლები არ იყო მაინც და მაინც თამბერდავი უშუალოდ თამაშის დროს ბევრად უკეთესი იყო ფენომენო და ბრაზილიელებს უდევთ ამ სეზონის თითქმის ყველა მატჩის ინდივიდუალური ჰაილაიტები რონალდოსი და გირჩევთ რომ უყუროთ იმიტომ რომ მართლა მესის იქით შეიძლება ეგეთი რამე ვერ ნახოთ ფეხბურთის ისტორიაში ძალიან არანორმალურად მაგარი იყო მარაი დეპორტიოსთან თავისთვის სეზონის ბოლო მატჩში ამის მერე სამი ტური რო იყო დარჩენილი ფენომენო გაფრინდა სანაკრებო შესვენებაზე იმიტომ რომ კოპა ამერიკა იწყებოდა და ამისთვის ნაკრები ახლა ყველა მიცის რომ ფენომენოსთვის ნაკრები იყო პრიორიტეტი ზოგადად ცხოვრებაში მე-40 ტურში ბარსელონამ ჰერაკლესთან წააგო და საბოლოოდ ჩემპიონობა ორი ქულით დაუთმეს რეალს არა და ბარსელონას 90 ქულა იყო რეკორდი ლალიგის მაგრამ იგივე სეზონში რეკორდი გადახსნა რეალმა და 92 ქულა აიღეს ფენომენოს ის პატარა ტრავმა და ბოლოს კოპა ამერიკა რო არა დიდი შანსია რომ 4-დან 4 ტიტული მოეგო ფენომენოს მაგრამ MVP და ბომბარდირი ლალიგაშიც რა თქმა უნდა გახდა ფენომენო და 34 გოლი გაიტანა სეზონში რითიც ასევე მიიღო ოქროს ბუცი ენდელაძის მერე გახდა მორიგი გამარჯვებული ოქროს ბუცის ფენომენო რაც აშკარად იყო მისი კარიერის ყველაზე დიდი პატივი იმასთან ერთად რომ დემეტრაძის გოლის ასლი გაიტანა. სანამ ბარსელონამ წააგო ლა ლიგა, ფენომენო ემზადებოდა კოპასთვის, იტალიის ნაკრებთან ითამაშა ამხანაგური კოპა ამერიკას წინ ზუსტად და გაიტანა ძალიან კარგი გოლი და რომარიოს გაუკეთა ასისტი, რომელიც არის უზომოდ დაუფასებელი ფეხბურთელი ასევე და თუ გაინტერესებთ, შეაუნებით გავაკეთებ მასზე ვიდეოს. კოპა ამერიკაზე, ესე იგი რონალდომ ჯერ დუბლი შეუსვლა კოსტარიკას მერე დუბლი შეუსვლა პარაგვაის მე-4 ფინალში და ფინალში გამარჯვების გოლი ულამაზესად ცხრიანში გაუჭიმა მასპინძელ ბოლივიას ტურნირის საუკეთესო ფეხბურთელად რა თქმა უნდა დასახელდა და ყველაფრად დასახელდა ასევე ფენომენო ისევ როგორც ყოველთვის ყველა ტურნირზე სადაც თამაშობდა ხოლმე ეს კაცი ამ დროს რონალდომ ბარსელონასთან მოილაპარაკა 9 წლიან კონტრაქტზე რომელიც ბარსელონაში დატოვებდა ტიპს 2006 წლამდე ამ დროს ფენომენოს რაც ქონდა გაკეთებული იყო არნახული და არანორმალური. კარიერის პირველ 153 მატჩში ჰქონდა 157 გოლი და კიდე ბევრი ასისტი და ბევრი მოპოვებული პენალტი და ბევრი გოლი სადაც ამან დაარტყა და დამატებაზე გაიტანა ცარიელ კარში ვინმე და კიდე ბევრი
პროსტა საოცარი თამაში და პრაქტიკულად ყველა ტურნირზე ბომბარდირი იყო ხოლმე ან ორი გოლით უსწრებდა ვინმე იშვიათად ძალიან საუკეთესო ფეხბურთელად სუეს სახელდებოდა ხოლმე ბარსელონასთან პირველი სეზონში 4-დან 3000 მოიგო და იმ მეოთხეში რეკორდი მოახსნევინა ტიპებს ლალიგის ისტორიაში ქულების და შანსი ჰქონდათ რომ მომდენო 9 წელი ყოველდოდ ეს ჩუვაკი ანუ მონოპლებში რე მოხდა ხო იცი 5 სეზონი 3 რეალის ლიგა აი ეს ყველაფერი ძალიან დიდი შანსი იყო რომ საერთოდ არ მომხდარიყო ფენომენო რომ დაჩენილიყო ბარსელონაში. ბარსელონას პრეზიდენტად თქვა კიდეც რომ ფენომენო მთელი ცხოვრება ჩვენი იქნებაო, მაგრამ მე თავისმა იურისტებმა უთხრეს რომ არაო ზედმეტად მაღალი ხელფასიაო და გაუშვეს ფენომენო. და ფენომენო გაუშვეს მაგედან ორ თვეში ბარსელონა ჩემპიონთა ლიგაზე ჯგუფში მოხვდა კიევის დინამოსთან, პეესვესთან და ნიუკასლთან და გავიდა ბოლო ადგილზე და როგორც დელბოსკეს ცნობილ ციტატაში ანათქვამი რომელიც არასდროს არ უთქვამს ცხოვრებაში დელბოსკეს, მაგრამ აბრალებენ მომდევნო წლებში ბარსელონა მხოლოდ საკუთარ დაბადების დღეს აღნიშნავდა ხოლმე, იმიტომ რომ ერთი ტიტული მოიგეს 6 სეზონში თუ 8 სეზონში თუ რაღაც როცა დელბოსკე იყო რეალის მწვრთნელი მოგვიანებით. ინტერში წასულმა ფენომენომ მოიგო კროსბურთი, რომელიც ბარსელონაში რაც გააკეთა იმის გამო და იმსახურა დიდწილად, სადაც ანუ რამდენიმე ფეხბურთელი იყო, ვისაც თავისუფლად შეიძლება რომ კროსბურთი მოეგო. მიატოვიჩის რეკორდული სეზონი ჰქონდა, ბერკამპს ჰქონდა ძალიან კარგი სეზონი და ზიდანმაც სერია ა მოიგო, MVP იყო, ყველაზე მეტი ასისტი ჰქონდა, ჩემპიონთა ლიგაზე ფინალში გაიყვანა გუნდი, ასისტი ყველაზე მეტი ჰქონდა, მაგრამ ფენომენო იმდენად საერთოდ ყველას და ყველაფერს აღემატებოდა, რომ მეორე, მესამე და მეოთხე ადგილებს ერთად აღებულს არ ჰქონდათ იმდენი ხმა ოქროსბურთზე, რამდენიც ჰქონდა ფენომენოს, რომელიც პირველ ადგილზე გავიდა უპირობოდ და ცალსახად, იმიტომ რომ ხო ძალიან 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 საუკეთესო იყო. ინტერში ტრავმებამდე ფენომენო ძალიან კარგი იყო. სერია ა საუკეთესო ფეხბურთელადაც დაასახელდა, უეფას თასიც მოიგო, სადაც საოცრებები აკეთა ყველა ეტაპზე და ფინალშიც მათ შორის ლაციოსთან, ისეთები დამართა იტალიელ მცველებს, რომ მიხეილ აშვეთიას მერე არავის არ დაუმართნია. 34 გოლიც გაიტანა მაგ სეზონში და მაგ წლების სერიაში ძალიან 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 საინტერესო იყო მე დელ პიეროს და რონალდოს დაპირისპირებები. რონალდოსავით და მესისავით იყვნენ. არ არის სიმართლე, იტყובה იუვენტუსის ქართული ფანკლუბი. მაგდროს ერთ-ერთი დაპირისპირება, რომელიც მესის და რონალდოს შეედრებოდა, იყო რონალდო და ბატისტუტა და ოქროსბურთებზე და ნაკრებში და სერიაშიც ზიდანს ეჯიბრებოდა ხოლმე თუ ვინმეს ფენომენო. და არა დელ პიეროს, რომელიც მე 16 ადგილზე გადიოდა ოქროსბურთზე, სადანამ სამეულში ხვდებოდნენ ფენომენო და ზიდანი. ამ დროს მოდიოდა 98 წლის მუნდიალიც, სადაც რომარიოს და რონალდოს ელოდებოდნენ რომ უნდა გაეხლიჩა ჩუაზე ყველა, იმიტომ რომ ჯერთერთი ორი საუკეთესო ფორვარდი იყვნენ ალბათ სოფლიოში მაგ დროს და თან იქამდე რაც ითამაშეს, ანუ გოლდ კაპი იყო მუნდიალამდე რამდენიმე თვით ადრე და ხო მოიგეს და 6-0 მოიგეს ფინალში და ჰეტრიკი შეასრულა რონალდომას და ჰეტრიკი შეასრულა რომარიომაც ამ ფინალში და მოკლედ ისედაც ხო 94-ში რომარიოს ჰქონდა მოგებული მუნდიალი და ფენომენო ხო ყველაფერს ანადგურებდა რაც გზად ხდებოდა, არა მუნდიალის განაცხადების შეყვანის დღეს სამედიცინო შემოწმება ვერ გაიარა რომარიომ და ის ძალიან სევდიანი კადრებია ინტერვიუში რომ იძახის რომ მუნდიალზე ვერ მივდივარ, იმიტომ რომ ტრავმა მაქვსო. ამის და მიუხედავად მაინც შეუჩერებელი ჩანდა ბრაზილია მუნდიალზე, სადაც 4 გოლი და 3 საგოლე გადაცემა გააკეთა ფენომენომ და გაიყვანა გუნდი ფინალში, მაგრამ ფინალამდე ამასაც რა მოუვიდა არავინ არ იცის წესიერად, მაგრამ ძალიან სულდა გახდა, გვეგონა რომ ვაფშე ვერ ითამაშებ და ბოლოს თქვა რომ ვითამაშებო, მაგრამ ჯობდა არ ეთამაშა, იმიტომ რომ ვერაფერი ვერ გააკეთა და დიდებულ ზინედინ ზიდანთან დამარცხდა ბრაზილიის ნაკრები. არა და დიდი შანსია რომ რომარიოს და ფენომენოს ამბები რო არა წაიღო ზედზე 3 მუნდიალი. ამის შემდეგ სეზონში ფენომენოს დაიწყო ის ტრავმები, რომლებმაც დაუნგრია კარიერა. United-თან გამოტოვა ფლეი-ოფი, ამის გამო პირველ მატჩში არ იყო და მეორეში ადრე გახდა გასაყვანი. ბევრი მატჩი გამოტოვა და მერე უკვე ის ტრავმა მიიღო, რის გამოც ორი წელი საერთოდ ფეხბურთი აღარ უთამაშია. მიუხედავად იმისა, რომ დაბრუნების მერე მუნდიალის მოიგო და ოქროსბურთის და ასე უგლობით გოლი გაიტანა და რეალშიც ჰქონდა ძალიან მაგარი სეზონები, 2+30 გოლიანი, ისეთი არანორმალური და მოვლენა ფეხბურთელი ფენომენო ამის მერე აღარ ყოფილა. შეიძლება თქვა რომ 2002-3 წლებში იყო სოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო ფორვარდი, მაგრამ ტრავმამდელი ფენომენო იყო ტიპი, რომელზეც შეგიძლია თქვა რომ მესის შეიძლება და ძალიან უინტერესო თემაა ამათ შედარება, იმიტომ რომ ანუ პროსტა უნდა უყურო და აღფრთოვანდე ორივეთი რა. ძალიან ძალიან მართლა გირჩევთ რომ ჩაგუჯდეთ ამ დროინდელ ფენომენოს, იმიტომ რომ
ისეთ ფორვარდებს ადარებენ ხოლმე, რომ სირცხვილია, მაგრამ აბსოლუტურად ყველას და ყველაფერს აღემატებოდა ანდროინდელი ფენომენო, ვისაც შეგიძლიათ რომ შეადაროთ. ძალიან, ანუ არ ვიცი, მართლა საერთოდ სხვა სამყაროში. გაწევრიანდით ჩვენს ჯგუფებში, გიორგი ლემოჯავას სამხანაგებში, ან ბურთი და მოედანში, იქ შეგიძლიათ რომ მითხრათ შემდეგი ვიდეოები, რაზე გინდათ რომ ნახოთ. გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ რავი იყო ოდი 2-3 თვეში 7000 გამოწერზე ავიდე იქნებ. დალაიქეთ ვიდეო, ფრივეთების გათამაშებაში ჩაერთეთ გაზიარებით და ასე შემდეგ და რავი, იმედია მოგეწონათ ვიდეო და ფენომენოს ახალგაზრდობის გახსენება. რაზე გინდა შემდეგი ვიდეოები დამიკომენტარეთ აუცილებლად და თქვენ რას ფიქრობთ ახალგაზრდა რონალდოზე და რა ტკბილი მოგონებები გაკავშირებთ მასთან.